ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ, სადღესასწაულოდ ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. გვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავას 61, ან დაგვირეკეთ. რა შეიცვალა თქვენთვის არჩევნებიდან ერთი წლის შემდეგ? სამხრეთის კარიბჭემ მოქალაქეები გამოკითხა. აბსოლუტურად არაფერი. არაფერი. იგივე მდგომარეობა. აი რა გითხრათ რა? წინსვლას ვერ ვხედავ. არ ქალაქს რაღაც ეტყობა, ცოტა აი გასუფთავდა, გალამაზდა ერთი სიტყვით. განარჩენი ახლა. აი გასაჭირი კრიზისი რაც იყო, ადრე იგივეა. ჩემთვის არაფერი. შეიცვალა ქალაქი, გალამაზდა შედარებით ხო, მაგრამ ხალხისთვის კარგი არაფერი არ არის. მერის მოსვლისთანავე აი სპორტული ღონისძიებები მოეწყო თეატრთან მისი არჩევნების დროს. შემდგომში რა თქმა უნდა ქალაქმა იერსახე შეიცვალა, მანამდეც უკვე შეცვლილი იყო, ჯერ რაბათი რა დღის მარტო, მაგრამ ქუჩებს მიეხედა, მოწესრიგდა, პირიქით წავიდა ყველაფერი. არაფერს არ მომპირიქით, ვაჭრობა აღარ არის, კაცი არ შემიდის მაღაზიაში. დოლარი გაძვირდა, ჩვენი საქმე საქმე აღარ არის. არაფერი არ შეცვლილი. ეს ქუჩა. არჩი. ოჯახური პირობების ეს გაჭირვება, ეს ის არაფერი არ შეცვლილი. როგორც ვიყავით ეს დაბალი ფენა, ისე დარჩა მიუხედავ. არჩი. იმთავრობის დროს და არც ამთავრობის დროს. ჩემთვის არაფერი არ შეიცვალა, ის როგორც იყო, ისე ვისე წინ მდგომარეობა. და რაც შეეხება ქალაქში რა შეიცვალა, მაგისთვის რომ მერი აირჩიეს ახალი. ბევრი არც ქალაქში, მაგრამ მე მგონი რომ მერის ბრალი არაფერი არ არის, რომ მარტო ვთქვათ მერს გადავაბრალოთ ან სიკეთე და ან სიგლახე. მაინც მე მგონია რომ უფრო ზემოთ უნდა შეიცვალოს რაღაცა, რომ ჩვენს ქალაქსაც ეშველოს.